ქართველი ერის ნების გამოხატვა შესაძლებელია მხოლოდ წარმომადგენლობითი ეროვნული კრების მოძრევით, რაც იქნება 2006 წლის 12 ივლისს ამ იდეაზე ხელის მომწერი 1000-ზე მეტი საზოგადო მოღვაწის ინიციატივის ხორჩესხმა. ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში მიღწეულ იქნას ეროვნული თანხმობა. ჩვენ შევეცდებით შევქნათ მექანიზმები, რომლებიც უზრუნველყოფენ ქართველი ხალხის ნების გამოხატვის საშუალებას. აი ეს არის მთავარი, რომ ქართველ ხალხს ჰქონდეს თავისი ნება გამოხატოს დემოკრატიულად. ამის საშუალება უნდა მიეცეს ერთხელ და სამუდამოდ.